საქართველოს დანებისმიერი ქვეყნის ბედის ის არის, რომ რამდენადაც წარმატებული იქნება ქვეყნის ხელისუფლება, მით უფრო ბედნიერი იქნება იმ ქვეყნის მოსახლეობა, რომელსაც აღარც ხალხი დატოვებს და მათი შემოსავლებიც გაიზრდება. მე წარმოდგენა არ მაქვს, როგორ ჩამოყალიბდება, ან რა შემადგენლობის იქნება საქართველოს ახალი მთავრობა, რომელიც შესაძლოა ძველი შემადგენლობით იყოს დაკომპლექტებული და შეიძლება მცირედიც რამდენიმე მინისტრი შეიცვალოს კიდეც, მაგრამ ვიცი ერთი, რომ წარმატებული მთავრობა ვერასდროს იქნება მხოლოდ სტატისტიკური შედეგებით ამაყი ან თვითკმარი. რადგან მთავრობა, რომელიც მისი მოსახლეობისთვის და გადასახადის განმთავრებისთვის მაგალითის მიმცემი უნდა იყოს ყველაფერში, არ უნდა მიეცეს თვითკმაყოფილებას გარემოებებიდან გამოწვეული ეკონომიკური წარმატებებით და რეალურად უნდა შეძლოს თავის მოქალაქეებამდე და მათ შემოსავლებზე აისახოს ის სიკეთეები, რაც ჭარბად არის ჩვენს მანიპულირებად სტატისტიკაში და ადამიანებამდე მისული ეს სიკეთე იქნება იმ მთავრობის ყველაზე დიდი წარმატებას და მერწმუნედ დაფასებას. უბრალოდ ერთიც გაითვალისწინონ მომავალმა მმართველებმა, გენერალურ ჯორჯ ბერნარდ შოუს ეკუთვნის ეს სიტყვები, რომ წარმატება უშეცდომობას არ მოითხოვს, თუმცა ითხოვს არ დაუშვათ მეორედ იგივე შეცდომა. საქართველოს აღარ აქვს შეცდომების დაშვების უფლება, კმარა და დროა შეუქცევადი განვითარებისკენ ვიბრუნოთ პირი. ბიზნესის კვირეული კი დასრულებულია.